მიკუსკი და როზა ნარცისოვა ეს არის რუსი ორი ბიზნესმენი, რომელიც საქართველოში საგანგებოდ 26 დეკემბერს საიმისოდ ჩამოვიდნენ, რომ ლევან ჯანგველაძის შეკვეთილი მკვლელობის საქმეზე ქართული გამოძიებისთვის ჩვენება მიეცათ. 9 თვის შემდეგ გამოძიების დაწყებიდან ეს ორი ადამიანი ჩამოვიდა, თქვეს რომ არიან ლევან ჯანგველაძის უახლოესი გარემოცვის წევრები და ფლობენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რა ტიპის დაპირისპირება იყო მოკლულ ლევან ჯანგველაძეს და ოთარ ფარცხალაძეს შორის, ასევე ოთარ ფარცხალაძის უახლოეს გარემოცვას ძმებ მიქაძე შორის როგორც ირკვევა ბიზნესთან დაკავშირებით დაპირისპირება დაახლოებით 1 წლით ადრე დაიწყო, მას შემდეგ რაც ფარცხალაძე რომანოვის და ლევან ჯანგველაძის ინტერესების, სიგარეტების და ალკოჰოლის იმპორტთან დაკავშირებით გადაიკვეთა და თქვათ შორის ლევან ჯანგველაძე რომ გრძნობდა საფრთხეს, ამაზე არის საუბარი და ხაზგასმა ჩვენებაში, რომელიც მიკუსკის აქვს გამოძიებისთვის მიცემული. მან ჩვენების მიცემიდან ერთ დღეში უკვე საქართველოს ტერიტორია დატოვა, თქვა რომ დაბრუნებას აღარ აპირებს, თუმცა მისი და ასევე ნარცისოვას მიერ მიცემული ჩვენებები ოთარ ფარცხალაძის წინააღმდეგ გახდა საკმარისი საიმისოდ, რომ მისთვის ბრალდება დაუსწრებლად წაეყენებინათ. ლევან ჯანგველაძესთან საკმაოდ ახლო ურთიერთობა მქონდა. მას ჰქონდა დიდი ავტორიტეტი როგორც ქართველ მოსახლეობაში, ასევე რუსებშიც და სხვა ეროვნების ადამიანებთანაც. აღნიშნული ურთიერთობიდან გამომდინარე, ლევან ჯანგველაძის მკვლელობის შემდეგ მე გადავწყვიტე ჩამოსულიყავი საქართველოში და ყველა ინფორმაცია, რასაც ვფლობდი მის ირგვლივ, მიმეწოდებინა გამოძიებისთვის. 2025 წლის თებერვლის დასაწყისში მოსკოვში რესტორან სევერიანეში შევხვდი ლევან ჯანგველაძეს და ფულის ესხება ვთხოვე. ლევანმა მომცა ფული. ვისაუბრეთ სხვადასხვა საკითხებზე და მითხრა, რომ მქონდა პრობლემები ერთ-ერთ პირთან, რომელიც იყო საქართველოდან. მან მითხრა, რომ აღნიშნული პიროვნება მართალია იყო საქართველოდან, მაგრამ ცხოვრობდა მოსკოვში, სადაც ჰქონდა გავლენები და იყო ყველაფერზე წამსვლელი. მისგან ელოდებოდა აშკარა სიცოცხლის მოსპობის საფრთხეს. მან ასევე მითხრა ამ პიროვნების სახელი ოთარი. მითხრა ქართული გვარიც, თუმცა არ დამამახსოვრდა, მაგრამ დამამახსოვრდა მისი რუსული გვარი რომანოვი, რადგან ეს არის ძალიან ცნობილი გვარი რუსეთში. ლევანის მკვლელობის შემდეგ, როდესაც გაჟღერდა ამ ადამიანის სახელი, მაშინ დავიმახსოვრე მისი ქართული გვარი ფარცხალაძე. მან მითხრა, რომ სიგარეტის და ალკოჰოლის გადაზიდვების თემებთან დაკავშირებით ჰქონდა დაპირისპირება, რადგან ამ ბიზნესში მათი გზები გადაიკვეთა და კარგი ნაცნობებიდან მტრებად იქცნენ. ერთადერთი რაც მითხრა არის ის, რომ საქართველოში ოთარ რომანოვს ყავდა მისი ნდობით აღჭურვილი პირები, რომლებიც ასრულებდნენ მის დავალებებს, გვარად მიქაძეები. ოთარ ფარცხალაძე რომანოვის ადვოკატი ამბობს, რომ ეს ორი ჩვენება არ არის მტკიცებულებების ის ერთობლიობა, რომელიც ქმნიდა საფუძველს მის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების და ამის თქმის საფუძველს მას აძლევს პროკურორს თვითონ ამბობს, პროკურორის მიერ გაკეთებული 4 თვის წინანდელი განცხადება, რომ ასეთი ირიბი მტკიცებულებები და ჩვენებები არ არის საკმარისი ბრალდების დასაყენებლად, თუმცა ადვოკატი ეჭვობს, რომ რაღაც გარემოებები და რაღაც ტიპის ინფორმაცია ასევე მიიღო გამოძიებამ, საიმისოდ, რომ ოთარ ფარცხალაძის წინააღმდეგ დაიწყო სამართლებრივი დევნა. ეს ორი ჩვენება 9 თვის შემდეგ არის მიცემული, თუმცა იმ ჩვენებაში, რომელიც გასაჯაროვდა მედიაში, არ ჩანს, რომ გამომძიებლებმა დაუსვეს კითხვა რუსეთიდან ჩამოსულ ორ მოწმეს, რატომ გადაწყვიტეს ჩვენების მიცემა 9 თვის დაგვიანებით და ეს გარემოებები ბუნებრივია ადვოკატს უჩენს დამატებით კითხვის ნიშნებს აღნიშნულ საქმესთან და გამოკითხვის საქმებთან დაკავშირებით. ჩვენ ადვოკატს ასევე დაუსვით კითხვა, რა კავშირი აქვს ოთარ ფარცხალაძეს ჩეჩნებთან, ჩეჩენ გენერალთან, რომელთან გადაღებული ფოტოც აგვისტოს თვეში გავრცელდა სოციალურ ქსელში. ადვოკატი ამბობს, რომ სისხლის სამართლის საქმეში ამასთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ იძებნება, შესაბამისად არც ის ფლობს. აღნიშნული პირებით საუბრობენ, რომ მათთვის ცნობილია აც გარდაცვლილი ადამიანის მხრიდან ინფორმაცია რაღაც გარკვეული სახის კონფლიქტთან დაკავშირებით. შესაბამისად, მათ მიერ მიწოდებული ინფორმაციას გახლავთ ირიბი, რომლის გადამოწმება ფიზიკურად შეუძლებელია და დღეს ჩვენ იგივე 4 თვის თავზე პროკურორის მიერ იმ მნიშვნელოვანი განცხადების გაკეთებიდან, რომელიც მან თავის დროზე გააკეთა და საზოგადოებას და თქვენ ჟურნალისტები დაგმოწმოთ, რომ არ შეიძლება მხოლოდ ირიბი ჩვენების საფუძველზე პასუხის და სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყოთ პირის მიმართ, რატომღაც ეს პოზიცია შეცვალა და 4 თვის თავზე ისევ ირიბი მტკიცებულებების საფუძველზე მოხდა პასუხისგებაში მიცემა. ამიტომ ვიძახით, რომ ეს ბრალი არ არის სისხლის სამართლებრივი სტანდარტის მქონე ბრალი. ეს ფოტოები, რომელიც ვრცელდება მასთან ერთად. სიმართლე გითხრა, აღნიშნო სისხლის სამართლის საქმეში
აღნიშნული სახის ინფორმაცია არ მოიძებნება შესაბამისად ალაუდინოვთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ მოიძიება. სამწუხაროდ სისხლის სამართლის საქმეში აღნიშნული სახის ინფორმაცია, რაც თქვენ მანახეთ, არ მოიძებნება შესაბამისად ინფორმაცია არ გამოჩნდა. ოფიციალური ინფორმაციით ოთარ ფარცხალაძე რომანოვმა საქართველოს ტერიტორია გასული წლის ივნისის თვეში დატოვა. 2 თვის შემდეგ აგვისტოში კი უკვე გამოძიება დაინტერესდა მისი კვალით ლევან ჯანგულაძის შეკვეთილი მკვლელობის საქმეში. შესაბამისად მისი გამოკითხვის ოქმი ამ საქმეში არ დევს. ლევან ჯანგულაძის მკვლელობის შეკვეთის გამო ოთარ ფარცხალაძის წინააღმდეგ უკვე დაწყებულია სისხლის სამართლებრივი დევნა. მას აღკვეთის ღონისძიების სახით დაუსწრებლად პატიმრობაც აქვს შეფარდებული და ძებნაც გამოცხადებულია.